აქციის მიზანი არის სამშვიდობო მისიის და საქართველოს ტერიტორიის მშენებლობისათვის გარდაცვლილი სახელმწიფო სამსახურების ოჯახის წევრებს, შვილებს, მეუღლეებს მოუწყოთ ეს აქცია, მოხდეს მათი ასე ვთქვათ გაცნობა მათ მიერ სამხედრო სამსახურეების და იგზნო მათ რომ მათი მშობლების, მათი მამების მეგობრები, როგორ ცხოვრობთ, როგორ საქმიანობთ და მოხდეთ ჩვენი დაახლოება. ყოველ წელიწადს ხდება საახალწლოთ არის თუ რა ვიცი, ბევრი ზეიმები ყოფილა, სხვადასხვა წელს ვინაც მივიღეთ ჩვენ ისთვისაც ძალიან დიდ მადლობას უხდით. ნებისმიერი სახით გამოხატული მხარდაჭერა ზოგადად ეს არის მნიშვნელოვანი ნებისმიერი ადამიანისთვის. მით უმეტეს იმ ადამიანებისთვის, რომელთაც ქვეყნის წინაშე აქვთ ამაგი და ბათუმის დელფინარიუმმა დღევანდელი აქციით, იმით რომ უმასპინძლა თავდაცვის სამინისტროსთან ერთად ორგანიზებული საქველმოქმედო აქციით უმასპინძლა აი ამ ოჯახებს, აი ამ პიროვნებებს, ამ ადამიანებს, რომლებიც საკუთარ თავს წირავენ სამშობლოს კეთილდღეობისთვის და ჩვენ თავის დასაცავად და ზოგადად არიან სახელმწიფო სამსახურში და ჩვენ ტიტული ჩვენგანი სამსახურში არის უდიდესი სიამოვნება ჩვენთვის, რომ საკუთარი ჩვენი შემოქმედებიდან და ჩვენი მოღვაწეობიდან გამომდინარე, თუკი შევძლოთ მათ გვერდი დაუდგეთ.